გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ საუკეთესო სუნებს და წავიდა. მაინტერესებს რა იქნება დღეს. ყავის სუნი, აი ესეთი დაფქვილი ყავის სუნი, მოხარშული რამე გემრიელობებით პირველზე. შემდეგ აი არა რა, აი რა გინდათ ჩემგან, ჯერ ყავა, მერე შოკოლადი, არ შეიძლება ესე ადამიანზე ზეგავლენა. აა, გემრიელია კი ბატონო, მე ოთხეზე. მანიკურის სუნი მიყვარსო, ვერ გეტყვით, ამიტომ მეშვიდეზე. Rain, rain, go away. ძალიან მიყვარს. აი მიწის სუნი ზაფხულში რო აწვიმს და ის გემრიელი სუნი რო ამოდის, სასწაულია. მესამეზე ეგრევე მინდა რაღაც შემოვიფარო, ცხელი ჩაი ავიღო ხელში, რაღაცა თბილად ჩავჯდე და რაღაცა ძალიან კარგი წიგნი ავიღო ხელში. მერვეზე. ქლორი. No, ქლორის სუნი არა. ფლომასტერის? არა, რატომ უნდა მომწონდეს, ან ვინც მოსწონს საერთოდ? ნუ ახალი მანქანის სუნი, როგორც ასეთი სუნი, ალბათ არა მაგრამ ის შეგრძნება, რომ ეს ახალი მანქანის სუნი შენი ახალი მანქანიდან მოდის, ალბათ კი, მეხუთეზე. ო, პორტოხალი მიყვარს ძალიან. მომეწონა ძალიან, ნამდვილად, ეს ფილტრი კარგი იყო. როდისღაც ვაკეთებდი წინაზე ამ ფილტრს, მაგრამ ამაში ძალიან ბევრი სიახლე ამომივიდა, ასე რომ მაინტერესებს ძალიან მეორე ნაწილში რა იქნება. მოდით ძალიან სწრაფად გავაკეთოთ 500 ლაიქი და აბა შენ იცი, მაჩვენე შედეგი.